გაუმარჯვობა ყველას, მე ვარ გიორგი საჯაია, მე დღეს გასწავლით თუ როგორ გადმოვწეროთ ახალი თამაში. ძალიან კარგი თამაშია Sprint Race პირველი. და ამისათვის ჩვენ შევდივართ, რა ვიცი როგორც თქვენ გინდათ, თუ გინდათ ტორენტით გადმოწეროთ თამაშები ნეტში შევდივართ, თუ არ გინდათ ტორენტი, files, files, წერტილი G. მე ჯერ Google-ში შევალ. აქ ჩავწერ თამაშები, წერტილი net. ძალიან კარგი, აქ ტორენტისთვის თამაშები წერტილი ნეტი. თამაშები წერტილი ნეტი. და რა ვიცი, როგორც თქვენ გინდათ, ისე. ჩავწერთ. ძებნაში ჩავწერთ სპინტირეს, მე ახლა დაკოპირებული მაქვს, აი ამას. S P I N T I R S S. გავუშვებთ ძებნაში და მოგვიგდებს აი ამას. სპინტირეს, რა ვიცი რომელი სპინტირეს გინდათ, თქვენ გადმოწერთ, მე არ ვიცი. მე მაინც გირჩევთ, აი, აქ ჩამოტვირთულია აი ასეთები, რა ვიცი რომელი თქვენ გინდათ იმას ამოირჩევთ, დააჭერთ, დაუშვათ მინდა აი ეს. დააჭერთ ამას და აგერ გადმოწერა დატესტილია? კი, რა თქმა უნდა, 100% ეს უნდა იყოს დატესტილი, თუ არ აწერია ძალიან ცუდია. დავაჭერთ აგერ ტორენტი, დავაწვევით. დავაწვევით ტორენტზე და რა ამას დავაწვევით და შემდეგ გავიზარდებთ. ახლა კი როგორ გადმოვწეროთ, ნახოთ ტორენტის უმისოდ. ფილე წერტილი G შევდივართ ფაილ G-ში. აი პირველივეში შევდივართ. კარგია ფაილ G ჩვენთვის. კარგია, ძალიან კარგია. იმიტომ რომ მე აქედან გადმოვწერე და ტორენტია ორივედან. მაგრამ უფრო მალე ტორენტიდან გადმოიწერა. აქ ჩავწერ სპინტირეს, მე ახლა დაკოპირებული მაქვს, რაც მინდა. გაკეთება, ასე დავჭირ ჩემი კომპიუტერი, მაგრამ არა უშავს. სპინტირეს, აი ეს. და გავუშვებთ. გაიხსნება ასეთი რამ, აი, ჩვენ რომელიც გვინდა იმას გადმოვწერთ. მაგრამ აქ ერთია, თუმცა შეიძლება ორი, სამი, რა ვიცი, შედეგები სხვადასხვა გახსნას, მაგრამ ჩვენთან ერთი გახსნა. დავაწვევით ამას. და ბოლოს აგერ წერია გადმოწერეთ, გადმოწერა. აი გადმოწერეთ. დავაწვევით ამ ღილაკს. შემდეგ გაიხსნება ასეთი რამ, სპინტირე download file now და გაიხსნება ასეთი რამ. მე ხა არ დავაწვევი ამას, იმიტომ გადმოწერილი მაქვს, დაინსტალირებული მაქვს და უკვე თამაშობ დანაც. რაღაც ერთი ნახევარი საათი უნდა, მაგრამ გადმოწერილი მაქვს ეს ყველაფერი. სულ ეს იყო, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის თქვენთვის მუშაობდა გიორგი საჯაია.